დღეს მითერცამზე ყოველდღე წინვალე გამოგვიჩნდა ჰაერსა შინ ოვლად პატიოსანი ხატი შინ დედუფალო რომელმან მოწყალებისა ნათლითა განანათლა ყოველი ქვეყანაი ამინ დღეს ახალი სტილი 9 ივლისს წმინდა მართლმადიდებლის სამოციქულო ეკლესია დღესასწაულობს ტიხვინის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის ხსენებას და მოიხსენიებს ღირს დავით თესალონიკელს და ღირს იოანეს ბუთელეპისკოპოს. გადმოცემის მიხედვით ტიხვინის ღვთისმშობლის ხატი ერთ-ერთია ლუკა მახარებლის შექმნილ ხატთა შორის. წმინდა მოციქულმა იგი სახარებასა და მოციქულთა საქმეებთან ერთად ანტიოქიის ახლად მოქცეულ მართლს გაუგზავნა. მისი სიკვდილის შემდეგ ხატი ჯერ რომში, ხოლო მეხუთე საუკუნეში კი კონსტანტინოპოლში გადააბრძანეს. 1363 წელს ის კონსტანტინოპოლიდან გაუჩინარდა და 1383 წელს ნოვგოროდში, ლადოგის ტბის თავზე, სხივცის გროვანი ნათლით გამოწმინდა. უხილავმა ძალამ წყლის თავზე გადმოატარა ხატი და ქალაქ ტიხვინთან გააჩერა. იმ ადგილას, სადაც ის საბოლოოდ გაჩერდა, ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ეკლესია აშენდა. მოგვიანებით იქ მამათა მონასტერიც დაარსდა. წმინდა ქალწულის გამოსახულება უამრავ სასწაულს აღასრულებდა. ის ვითარცა უბრწყინვალეს სიმზე ანათებს ყოველივის. ტიხვინის ღვთისმშობლის ხატის მრავალი ასლი სხვადასხვა მხარეებშიც სასწაულთ მოქმედებით განდიდდა. ერთ-ერთი ასეთი გახლავთ ყაზანის გუბერნიის ქალაქ ცივილში დაცული ხატი. აღნიშნულ ქალაქს რაზინის ბანდისაგან აოხრების საფრთხე დაემუქრა. თავდასხმის წინაღამეს ერთ ქვრივს იულიანას გამოიცხადა ტიხვინის ღვთისმშობელი, რომელიც ცივილის ტაძარში იდგა. ზეციურმა დედოფალმა უგზანა ქალაქის მკვიდრთ გამტკიცებული ყმელსარწმუნოებაში, რადგან მისი მეოხებით მტერი ვერ შეძლებდა ქალაქის აღებას. მადლობის ნიშნად მოსახლეობას ცივილის მახლობლად მონასტერი უნდა დაეერსებინა. მართლაც ღვთისმშობლის სიტყვის ამბებს ტყვის რაზმა ვერ შეძლო ქალაქის აღება. მადლიერმა ხალხმა კი ზეციური დედოფლის მიერ მითითებულ ადგილას სავანე დაარსა. მათ ტიხვინის ხატის ზუსტი ასლი დააწერინეს და მონასტერში დააბრძანეს. სწორედ ეს ხატი იწოდება ტიხვინ ცივილისა. ტიხვინის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სასწაულთმოქმედი ხატი შემწეა ბრმებისა, სნეული ბავშვებისა, სახსრებით დაუზღურებულთა, უცხო ტომელთა, თავდასხმებით დევნილთა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეუხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.